რას ნიშნავს ტერმინი არაბი? ყოველთვის არაბს, არაბებს არ ეძახოდნენ სხვა ხალხები. მუჰამედს მოუკვდა და 7 წლის ასაკში დაოფრდა. არც მამა ყავს, არც დედა ყავს. გამოირჩეოდა თავის პატიოსნებით. ალამინს ეძახოდნენ, ანუ სანდოს. მოხდა ერთი სასწაული მთავარი მოვლენა ისლამის დაფუძნებაში, ეს არის 40 წლის ასაკში ჰირას კლდის გამოქვაბულში მას გამოეცხადა მთავარანგელოზი გაბრიელი, ანუ ჯიბრაილი არაბულად. ყურანს ავტორი არ აყავს, უფრო სწორედ ყურანის ავტორი ადამიანი არ არის, ყურანის ავტორი არის ალაჰი, ღმერთი, ერთი ღმერთი. პირველი მუსლიმი თუ ვინმე იკითხავს, ვინ იყო, ეს აქ ალია. და დიდ წინააღმდეგობას წააწყდა მექელებისგან. რას ამბობს მუჰამედი, რომ დაანებეთ ამ კერპებს თავი რა, ერთი ღმერთია, შეეშვით ამას რა. მოიკვეთეს მუჰამედი. კლანმა მოიკვეთა. ეს იყო გრანდიოზული კრახი. საბოლოო ჯამში ომამდე მივიდა საქმე. მოგესალმებით ყველას, მე ჟურნალისტი გიორგი თარგამაძე ვარ. გესაუბრებით დროების YouTube არხიდან და აქვე მინდა გთხოვოთ ყველას გამოიწეროთ, მოიწონოთ, გააზიაროთ თქვენს მეგობრებს, ნაცნობებს, მიცეთ საშუალება თვალი ადევნონ ამ უაღრესად საჭირო და საინტერესო გადაცემების ციკლს მოგზაურობა წარსულში. და ამ მოგზაურობაში ჩვენი მეგზურია ისტორიკოსი გუბა სანიკიძე. ჩვენ დავიწყეთ გადაცემათა ციკლი, პირველი ციკლი, რომელიც ეძღვნება კონფლიქტების ისტორიას, მის არსს. გვქონდა ძალიან საინტერესო საუბარი პალესტინა-ისრაელის კონფლიქტის ფესვებზე, მის განვითარებაზე და დღეს ორ ნაწილად გაყოფილ გადაცემაში ვისაუბრებთ ისლამზე, ისლამის შიგნით გაჩენილ კონფლიქტზე, შიიტებსა და სუნიტებს შორის დაპირისპირებაზე, ვისაუბრებთ ისლამის წარმოშობაზე, მის დამფუძნებელზე და ამ დაპირისპირების ფესვებზე. გუბა, შეგვიძლია დავიწყოთ, ეს არის თემა, რომელიც დღემდე ძალიან აქტუალურია და ზოგიერთ შემთხვევაში დაპირისპირების ხარისხი იმაზე გაცილებით მწვავეა, ვიდრე რელიგიათა შორის დაპირისპირებების ხარისხი. ამდენად ყველას ძალიან აინტერესებს თავად ამ კონფლიქტის ფესვები, თუმცა იმისთვის, რომ მივიდეთ აქამდე, თავისთავად საინტერესო იქნება დავიწყოთ საუბარი ისლამის გაჩენის, მისი წარმოშობისა და განვითარების ისტორიაზე. დიდი მადლობა ბატონ გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მადლობა მინდა გადაუხადო ინტერესის გამოჩენისათვის. ვფიქრობ, რომ ცოდნა არ არის პირადი საკუთრება. ცოდნა არის საზოგადო საკუთრება. ამიტომ მე ვთვლი, რომ ის რაც მე ვიცი და რის შესახებაც გარკვეულ ინფორმაციას ვფლობ, ეს მე არ მეკუთვნის და ის უნდა გადაეცეს სხვასაც, როგორც თავის დროზე ჩემმა დიდმა მასწავლებლებმა და ლექტორებმა გადმომცეს ეს ცოდნა, ასევე მეც უნდა გადავცე. ახლა ჩვენ რა საქმეზეც უნდა ვისაუბროთ, ახლა ძალიან დიდი თემა არის, გრანდიოზული თემა არის, ამოუწურავი თემა არის და ჩვენ ახლა ამ ორ ლექციად გაყოფილ ამბავს, როცა მოვყვებით, რაც შეეხება ისლამის დაფუძნებას და მერე კონფლიქტს შიიტებსა და სუნიტებს შორის, მე ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ვაფიქსირებ, რომ ეს არის ვილაპარაკო ოკეანეზე წვეთის მიხედვით. ჩვენ ახლა წვეთზე ვილაპარაკებთ. ისეთი დიდი და გრანდიოზული თემატიკაა ჯერ თვითონ ისლამი, როგორც ცივილიზაციური მოვლენა. და მერე კიდე ის, რასაც ქვია ის კონფლიქტი, შიდა რელიგიური კონფლიქტი, რომელიც წარმოიშვა და დღემდე გრძელდება, სხვათა შორის სხვადასხვა სიმწვავის, სხვადასხვა ინტენსივობით. ამიტომ დავიწყოთ ესა, მე მინდა თავიდანვე დავაფიქსირო უდიდესი პატივისცემა მუსლიმების მიმართ და ორივე ფრთის სუნიტების მიმართ და შიიტების მიმართ ღრმა პატივისცემა. ჩვენ რო გავაგრძელოთ წინა ჩვენი თემა არაბებსა და ებრაელებს შორის კონფლიქტის პირველ ლექციაში ჩვენ ვახსენეთ საიდან იწყება, ხო, ოჯახური კონფლიქტი ისმაილსა და ისააკს შორის. აბრაამის, ანუ იბრაჰიმის, როგორც არაბები ეძახიან, შვილებს შორის და იქ ვახსენეთ, რომ არაბები მოდიან ისმაილიდან და მისი დედისგან აგარისაგან, რომელიც არაბულად არის აჯარ, ჰაჯარ,. ასე ეძახიან. აი მოდი გამოვყვეთ ახლა ჩვენ ამ ნაკადს, რასაც ქვია აგარისა და ისმაელის ნაკადი, რასაც ქვია არაბების წინაპრები, ვინც იყვნენ, ვინც დააარსა ეს დიდი და ფანტასტიკურად საინტერესო ხალხი, რომელმაც ლამის გადამწყვეტი როლი ითამაშეს ცივილიზაციის განვითარებაზე. როცა აგარი და ისმაელი წამოვიდნენ, გამოეყვნენ იბრაჰიმს, ანუ აბრაამს, ვიცით ჩვენ რომ მერე ისინი დასახლდნენ ჰიჯაზში, სადაც დღეს არის მექა იქ. გვახსოვს, როცა წყალი როცა აღმოაჩინა წყარო ისმაილმა, მერე გაუჩნდა მას 12 ძე და იმათგან მოდიან არაბები. ახლა ტერმინი არაბი არის საინტერესო, საიდან მოდის ეს სახელი და საერთოდ რას ეძახოდნენ ისმაილის შთამომავლებს, ხო? რას ნიშნავს ტერმინი არაბი? ახლა ბევრი ვერსია არის, რომ საფუძველი რა არის, მაგრამ ყველაზე გავრცელებული მაინც ითვლება, რომ არაბი ნიშნავს მოხეტიალეს, რომელიც დადის, მოძრაობს. სხვათა შორის არის ამაში რაღაც ლოგიკა, როცა საუბარია იმ ხალხზე, რომელიც ისმაილის შთამომავლები არიან, რომლებმაც ბევრი იმოძრავრეს, ბევრი გამოიარეს, ბევრი განსაცდელი გამოიარეს, ხო? მაგრამ ყოველთვის არაბებს არ ეძახოდნენ სხვა ხალხები. თავის თავს კი ეძახიან არაბს, მაგრამ სხვა ხალხები განსაკუთრებით შუა საუკუნეებში სხვა ტერმინებით მოიხსენიებოდნენ. მაგალითად ძალიან გავრცელებული იყო სარკინოზი, რუსულად სარაცინი, ისმაილიტები, აგარიანები, აი ქართულ წყაროებში ჩვენ გადავაწყდებით, ან ძველ ქართულ წყაროებში ან სარკინოზებს ეძახიან ჩვენი წინაპრები, ან აგარიანებს. ახლა აგარიანი გასაგებია რას ნიშნავს, ხო, აგარის შთამომავლები. რას ნიშნავს სარკინოზი? ეს უკან საყივარი სიტყვა არის, არა სასიამოვნოდ მოსასმენი, მაგრამ ასე მოიხსენიებდნენ სხვა ხალხები. სარას ძაღლები, კინოს არის ძაღლი, ბერძნულად, ხო? ანუ სარას ძაღლები, ანუ სარამ როგორც ძაღლები ისე გამოაქვთ. ანუ ეს დამცინავიც იყო, ხო? ეს სახელი. ამიტომ გავრცელებული იყო შუა საუკუნეებში, ბერძნულ წყაროებშიც, ლათინურშიც, სარკინოზებს ეძახიან, აგარიანებს ეძახიან ისმაილიტებსაც, ანუ ისმაილის შთამომავლებს, ხო? გავრცელდნენ, გამრავლდნენ და არაბეთის ნახევარკუნძული დაიკავეს ისმაილის შთამომავლებმა და მოვედით აგერ უკვე მეშვიდე საუკუნის ახალი წელთაღრიცხვის მეშვიდე საუკუნემდე, მის დასაწყისამდე. აი რა სურათს ვხედავთ ახლა ამ არაბეთის ნახევარკუნძულზე, როგორც რელიგიურს, ისე გეოგრაფიულს, ისე ეთნიკურს, ხო? რო ავიღოთ, გეოგრაფიული ასეთია, ჩრდილოეთ არაბეთის ნახევარკუნძული უდაბნო არის, მაგრამ ახლოს არის ძალიან მდიდარ ქვეყნებთან, როგორც იყო ბიზანტია, როგორც იყო მესოპოტამია, რომელიც იმ დროს სასანიდების ირანში შედიოდა და აქ ცხოვრობენ ჩრდილო არაბული ტომები. განსაკუთრებით ესენი არიან ნაბატეველები, ესენი არიან ჰასანიდები, ესენი არიან ლაჰმიდები. ახლა ნაბატეველები და ჰასანიდები ქრისტიანები არიან, იმიტომ რომ ბიზანტიასთან აქვთ ურთიერთობა. ლაჰმიდები უფრო მონოფიზიტური მიმართულების არიან, რაც შეეხება ლაჰმიდებს, ლაჰმიდებში გავრცელებულია ქრისტიანული მიმდინარეობა, ნესტორიანიზმი, მაგრამ ამავე დროს ძალიან ბევრი არის მაზდეიანობის მიმდევარი. სამხრეთში, არაბეთის ნახევარკუნძულში, რასაც იემენს ვეძახით, ჩვენ დიდ იემენს ვეძახით, ეს უფრო ძველი კულტურის ქვეყანა არის, ჯერ კიდევ ბიბლიური ფესვებით, ძველი აღმოსავლეთში ცნობილია. საბის სამეფო, ვთქვათ, მერე ჰიმიარიტების სამეფო და ასე შემდეგ და ეს მიწათმოქმედები არიან, მაღალი განვითარების მიწათმოქმედები, სხვათა შორის თავის დამწერლობაც აქვს, რომელიც არ არის დღევანდელი არაბული წინამორბედი. ცალკე მივიწყებული და დაღუპული დამწერლობა, მაგრამ ჰქონდათ მათ. მათ ჰქონდათ ურთიერთობა ბიზანტიები, ბერძნები, ანუ ჯერ რომის იმპერიასთანაც, ირანთანაც და რაც მთავარია, აქსუმის სამეფოს, აქსუმი რა დღევანდელი ეთიოპია. ეთიოპია ვიცით, რომ აფრიკაში ორი ქვეყანა იყო დიდი ისტორიის მქონე, ეს იყო ეგვიპტე და ეს იყო ეთიოპია, რომელსაც ადრე აქსუმი ერქვა, მერე აბისინიასაც ეძახიან, სხვადასხვა სახელებით არის ეს ცნობილი, მაგრამ დღევანდელი ეთიოპია. აქსუმიტები ქრისტიანები არიან, მონოფიზიტური მიმართულების, კულტურული გავლენები ჰქონდათ მათ იემენზე, ჰიმიარიტების სამეფოზე, მაგრამ ამავე დროს აქ არიან ძალიან ბევრი ებრაელები. და ამაზე და ცვი საუბრებთ ახლა, ხო? ხო, რაც შეეხება ცენტრს, ახლა ჩვენ ჩრდილოეთი ვთქვით, სამხრეთი ვთქვით, რაც შეეხება ცენტრი, რასაც ჰიჯაზს ეძახიან და იამამს ეძახიან, ეს არის უდაბნო, გავარვარებული უდაბნო. ალაგ-ალაგ დიდი და მცირე ოაზისებით. აქ ცხოვრობენ უკვე მომთაბარეები. არაბი მომთაბარე ტომები, ძალიან ბევრი, ძალიან ერთმანეთისგან განსხვავებული, ერთმანეთს შორის მტრობა აქვთ. აქვთ კონფედერაციები, აქვთ ფედერაციები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ამ ცენტრალურ არაბეთში, კერძოდ მის დასავლეთ ნაწილში, წითელი ზღვის სანაპიროზე, სანაპიროსთან ახლოს არის დიდი ქალაქი, სავაჭრო ქალაქი მექა. სადაც ცხოვრობენ კურაიშიტების ტომი, ბანუ კურაიში, ასე ქვია. არაბული ტომია. კურაიშიტები შედგებიან 10 გვარისგან, 10 კლანისგან. ამ ქალაქს არც არჩევითი ორგანო ყავს, არც თვითმმართველობა აქვს, არაფერი არა აქვს, მაგრამ ნუ მართავენ ეს 10 ტომი, 10 კლანი, მათი საბჭო, მათი ლიდერები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა თვითონ არაბები როგორები არიან, ხო? აი როგორი ხალხი არიან არაბები რა. ძალიან საინტერესო ზნეობის და ეთიკის მქონე. ვინ არის არაბი? პირველ რიგში არაბი, აი ცენტრალურ არაბებზე ვამბობ, მომთაბარეებს. არაბი არის თავისუფალი აბსოლუტურად. მას არა აქვს ვალდებულება მაგალითად გადასახადი გადაიხადოს. გადასახადს არაბი რომელიც გადასახადს იხდის იმ პერიოდზე ვამბობ, ეს ნიშნავს რომ მონაა ის, დამარცხებული, დახარკული. ცხოვრებენ ტომებად, კლანებად და ტომი არის მათთვის ყველაფერი, სამშობლოც, უსაფრთხოების ადგილიც, ხო? ტომი იღებს გარანტიებს თავის წევრზე, ის იცავს. არაბს აქვს შემდეგი აუცილებელი პირობა უნდა შეასრულოს. არაბი აუცილებლად უნდა იყოს ერთგული თავის ტომის. მეორე აუცილებლობა და ვალდებულება. არაბმა უნდა აიღოს სისხლი. სისხლის ვალდებულება. მისი ტომიდან ვინმე თუ ან მოკლეს, ან დაჩაგრეს, ან შეურაცხყოფა მიაყენეს, ის აუცილებლად არის შურის მაძიებელი. და მესამე თვისება, ძალიან კარგი თვისება, ეს არის სტუმართმოყვარეობა. სტუმარი არაბისთვის არის ყველაფერი და ღირსება. არაბებში ითვლებოდა ვისთანაც სტუმარი მიდიოდა, ის ითვლებოდა ყველაზე მაღალი ავტორიტეტის ადამიანი. ამ ტომებს მართავენ შეიხები. ანუ მეთაურები, ტომის მეთაურები. და როგორც წესი, სტუმარი როცა მოდიოდა, შეიხი ღებულობდა, იმ ტომის შეიხი ღებულობდა, ეს იყო დიდი პატივი. აი ეს სამი რამ იყო აუცილებელი პირობა, რომ ყოფილიყავი სრულფასოვანი წევრი სოციუმის. ეს არის ერთგულება ტომის, ეს არის სისხლის აღებისთვის მზად უნდა იყო, ეს არის სტუმარმასპინძლობა. მაგრამ ამავე დროს არაბს აქვს სრული თავისუფლება. მას არა აქვს არავითარი ვალდებულება. მას შეუძლია, მაგრამ მისი ტომი როცა მიდის საომრად, მას აქვს უფლება რომ არ წავიდეს საომრად. როგორ გადაიხდით? რა თქმა უნდა, ბარათით. რადგან ზურაბმა იცის, რომ რომ არ წავიდეს საომრად. მას აქვს უფლება ბრძოლის ველი მიატოვოს. მას შეუძლია ნებისმიერი რამ გააკეთოს. მაგრამ სანაცვლოდ თუ ის ასე იქცევა, მაშინ ტომი მასზე უარს ამბობს. ურთიერთუფლება ვალდებულება არის ტომსა და პერსონაჟს შორის, წევრს შორის, ხო? და მაგალითად თუ ძალიან უდისციპლინო ტომის წევრი ხარ, შენ შეიძლება მოგიკვეთონ. გაძევება. ამას ეძახიან ჰალი. ანუ უპატრონო. აი თუ ტომმა მოგიძულა და განკვეთა გაგიკეთა და ჰალი გახდი, ხარ პირუტყვის უფლებები გაქვს. ნებისმიერ შეუძლია მოკლას, ნებისმიერ შეუძლია დაგიმონოს, ნებისმიერ შეუძლია შეურაცხყოფა მოგაყენოს. დაუცველი ხდები. აბსოლუტურად დაუცველი ხარ. ამიტომ აი ამ წონასწორობაზე იდგა ტომსა და ანუ სოციუმსა და უფლება, უფლებო არის ქალი ძალიან. ქმარ შეუძლია მოვალეობა, მორჩა და მოვალეობის გარეშე არ არსებობს. ამიტომ არაბისთვის ეს იყო ყველა ტომი იყო ყველაფერი რა. ქალის მდგომარეობა როგორი აქვთ? უუფლებო არის ქალი, ძალიან. ქმარ შეუძლია ნებისმიერ დროს ის განაძევოს. უმიზეზოდ. მამაკაცის მთავარი მოვალეობა რა არის? უნდა იომოს, მეომარია. ქალის მოვალეობა არის სახლს უნდა მიხედოს, ბავშვები უნდა გაზარდოს. მაგრამ უფლებები არაფრის არა აქვს, არაფრის, მაგრამ აქვს გარანტიები. კი, ვამბობთ, რომ შეიძლება ქმარმა განაძევოს, შეიძლება მოკლას კიდევაც. მაგრამ ერთი რამე არ დაგვავიწყდეთ. ამ ქალს ნათესავები ყავს. თავისი გვარი ყავს. თავისი ტომი ყავს. ამიტომ ნებისმიერი არაბი ქმარი 100ჯერ დაფიქრდებოდა, შეურაცხყოფა მიეყენებია მისი ცოლისთვის, ან განეძევებია, ან თუნდაც მოეკლა. და ეს უსამართლოდ. უსამართლოდ, რა თქმა უნდა, უსამართლოდ სამართლიანად ამას არა აქვს მნიშვნელობა. მას ყავს ძმები, მას ყავს ბიძაშვილები, მას ყავს მამა, მას ყავს ბიძები, მას ყავს ტომი, მას უდგას კლანი და ასე არ არის. ასე ვერ დაჩაგრავ რა. სისხლს აიღებენ. სისხლის აღება ქალზეც ვრცელდება. აი ასეთ მდგომარეობაში მივედით და ვსაუბრობთ ახლა ქალაქ მექაზე. მექაში ცხოვრობს კურაიშიტების ტომი, ეს არის მდიდარი ტომია, ვაჭრები არიან, ვაჭრობენ წარმატებით. ყველაზე მომგებიან ადგილზე არიან სავაჭრო გზების, რასაც აბრეშუმის გზის ერთ-ერთი შტო მოდიოდა, მაგალითად ინდოეთიდან შემოდიოდა გემებით საქონელი, ირანიდან შემოდიოდა ასევე წყლით საქონელი იემენში და იემენიდან მერე მექაში ჩამოდიოდა ეს საქონელი და მექაში ხდებოდა მისი ისა გადალაგება და მერე მიდიოდა ბიზანტიაში, კერძოდ სირიის პროვინციაში. საერთოდ გრანდიოზულ ქარავნებს აწყობდნენ მექელები, რამოდენიმე ათასი აქლემი, მაგრამ წელიწადში ორჯერ იყო სეზონი. ზამთარში მათი აქლემები მიდიოდნენ იემენში, ხოლო ზაფხულში მათი აქლემები მიდიოდნენ ბიზანტიაში. და მიჰქონდათ ურთიერთგაცვლა და წარმოუდგენლად მდიდარი ტომი იყო. რახან მდიდარია, ესე იგი გავლენიანია. მათ ყავთ მოკავშირეები. მოკავშირეები ყავთ ბედუინებში, ანუ მომთაბარე არაბებში. და ჰიჯაზში, ანუ დასავლეთ არაბეთის ნახევარკუნძულზე ისინი ყველაზე გავლენიანი ტომი არის. ყურაიშიტები. სწორედ ყურაიშიტები ფიქსირდებიან უკვე ისლამის გამოჩენამდე 200 წლით ადრე ჩვენ შეგვიძლია დადასტურებით ვთქვათ, რომ ყურაიშიტები მართავენ მექას. მანამდე იემენური ტომი იყო და ბევრი რაღაცები ახლა ჩვენ რომ არ გავლენას დომინირება მოახდინეს უკვე 200 წლით ადრე. საინტერესოა ესა, ხო? რაც შეეხება ყურაიშიტების ტომში არის 10 გვარი ვთქვით. ერთ-ერთი გვარი არის ჰაშიმის გვარი. ეს არის მომავალში როცა ჩვენ ვისაუბრებთ, მოციქულ მუჰამედის დიდპაპა. ჰაშიმი არის ძალიან, ხო, რაც მთავარია, მექაში არის აი ის ქააბა, როცა ჩვენ ვთქვით, რომ ისლამური გადმოცემით იბრაჰიმი ჩამოვიდა და ისმაილს აქ უფლის ტაძარი აუშენა. ამიტომ გარდა სავაჭრო ცენტრისა, ის რელიგიური ცენტრიც არის. მაგრამ როგორც ჩანს, ეს ერთღმერთიანობის განცდა მაინც იყო არაბების ტომში, თუმცა რაც შეეხება რელიგიურად, მერე წარმართობამ მოიკიდა ფეხი, მაგრამ მექა მაინც ცენტრია რელიგიური და რელიგიური ცენტრი არის როგორც წარმართებისთვის, ასევე მონოთეისტებისთვისაც და თუ ავიღებთ რელიგიურ რუკას არაბეთის, ხო? ეს არის, ნუ არ ვიცი, ადგილი, სადაც ლამის ყველა რელიგიური სექტა იყრის თავს. თან საინტერესო რა არის? დევნილი სექტები თავს იყრიან. თავიანთ ქვეყნებიდან გამოყრილი სექტები, ხო? მაგალითად, აქ ნახავთ ძალიან ბევრ ქრისტიანს მონოფიზიტური მიმართულების. აქ ნახავთ ნესტორიანელებს, აქ ნახავთ ირანული რელიგიებიდან, აქ ნახავთ მანიქეველებს, აქ ნახავთ მაზდაკელებს, ხო? აქ ნახავთ ებრაელებს. ძალიან ბევრს, განსაკუთრებით სამხრეთში, იემენში, სადაც სახელმწიფო რელიგიაც კი გახდა, ხო? მაგრამ აქ ნახავთ ასევე წარმართებს. ან ყველა არაბულ ტომს თავისი რაღაც ბომონი ყავს, რაღაცა ღმერთი ყავს, რომელიც ან ბუნებრივ მოვლენასთანაა დაკავშირებული, ან რაღაცა სხვასთან, ხო? და მექა ეს ყველაფერი, ეს ყველა რელიგიური თემატიკა თავს იყრის ქააბას ეზოში, სადაც ეს აბრაამის, ანუ იბრაჰიმის მიერ აშენებული ოთხკუთხედი ტაძარია, ხო, ისმაილთან ერთად რო ააშენა. და მის გარშემოა თავმოყრილი. აქ ნახავთ. როგორც ამბობენ, 360 კერპი იდგა. მაგრამ ამ კერპებს შორის თქვენ აუცილებლად ნახავთ ქრისტიანულ სიმბოლიკებს. მაგალითად, ცნობილია, რომ ქააბაში იყო ღვთისმშობელი მარიამისა და ქრისტეს ხატი. ამ თვალსაზრისით, აი ამ პერიოდის არაბები ძალიან შემწყნარებლები არიან. რაც შეეხება კონფლიქტები ბევრია მათ შორის. კონფლიქტები რელიგიის ნიადაგზე არ არის მათ შორის. ყველას აქვს უფლება ილოცოს, რაც უნდა გააკეთოს, მსხვერპლი შეწიროს და ეს მთელი ეს ცენტრალური არაბული ტომების რელიგიური ცენტრი არის მექა. თან რელიგიური ცენტრია, თან სავაჭრო ცენტრი. ამიტომ ხდებოდა ძალიან ხშირად რელიგიური მომლოცველების ჩამოსვლა, რომელსაც ქვია ჰაჯი. და ბევრი ჩამოდიოდა. ჩამოდიოდა სავაჭროთაც, ჩამოდიოდა მოსალოცად და პატივის მისაგებად თავიანთ კერპებზე, ბომონებზე, თავიანთ კულტზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ ამ არაბებს, ამ წარმართ არაბებს შორის არის ასეთი მოძრაობა, ჰანიფებს ეძახიან. ვინ არიან ჰანიფები? ჰანიფები არიან ერთი ღმერთის მიმდევრები, თვითონ არაბები. ისინი არც ებრაელები არიან, არც ქრისტიანები არიან, მაგრამ აღიარებენ, რომ ერთი ღმერთია. ზოგი ამბობს, რომ ეს შეიძლება იყოს ალაჰი, ზოგი ამბობს, რომ ეს შეიძლება იყოს რაჰმანი, რაჰმანისტებსაც ეძახიან. რაჰმანისტები განსაკუთრებით სამხრეთში არიან, იემენში. და ეს ჰანიფი ისეთი ტერმინი გახდა, რომ ყურანში ხანდახან არის და ისლამურ თეოლოგიაში ჰანიფი და მუსლიმი ლამის ერთ და იგივეს ნიშნავს. მაგალითად, ყურანი ამბობს, რომ იბრაჰიმი, ანუ აბრაამი ჰანიფია. ერთი ღმერთის მიმდევარი. ანუ როგორც ასეთი კლასიფიცირებული რელიგიური სისტემა ჰანიფიზმი არ არის, არც წერილობითი ძეგლები აქვთ, არც დოქტრინალური, ვთქვათ, ლიტერატურა აქვთ, არაფერი, მაგრამ ამბობენ, რომ ერთი ღმერთია. და სწორედ ამ დროისთვის, როცა უკვე კურაიშტები მდიდრები არიან, მექა ცენტრია ლამის რელიგიური და სავაჭრო და ეკონომიკური და პოლიტიკურიც ლამის, იმიტომ რომ ბევრი ტომი მიბმულია მექაზე სამოკავშირეო ხელშეკრულებით. 570 წელს მექაში იბადება ბიჭი. მოკავშირეო ხელშეკრულებით 570 წელს მექაში იბადება ბიჭი. სახელად მუჰამად. მუჰამედი, რასაც ჩვენ ვეძახით, ხო? ქართული ისა ვარიაცია. ვინ არის მუჰამედი? მუჰამედი არის აი ჰაშიმის შვილთაშვილი, რომელიც ვიცით, რომ უკვე ბანუ ჰაშიმის, ანუ ჰაშიმის გვარის მეთაურია. ის დაიბადა ყურაიშიტების ტომში, ჰაშიმის გვარში. ვიცით მშობლები, ახლა როცა ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, ძალიან ბევრი დაუზუსტებელია, რატომ? იმიტომ რომ ისლამური წყაროები გვიან იწყება. მუჰამედის მოღვაწეობიდან რამოდენიმე ასეული წლის მერე ვხვდებით უკვე მის ბიოგრაფიას. ყველაზე ახლო ბიოგრაფიული ცნობები მუჰამედის გარდაცვალებიდან 150 წელში იწყება. ამამდე თქმულებების სახით გადა, ბევრი რამე დაუზუსტებელი, ბევრი მოვლენას რამოდენიმე ვერსია აქვს. ახლა ჩვენ ვთქვით კიდევაც, მე ერთ ვერსიას გავყვები, რომელსაც ჩავთვლი საჭიროდ, ხო? დაიბადა მამამისს ერქვა აბდალა. ბანუ ჰაშიმის წევრი არის და დედამისს ჰქვია ამინა. ამინა წარმოშვებით არის იასრიბის ქალაქ იასრიბიდან, ჩრდილოეთიდან, რომელიც სამი დღის სავალზე არის მექიდან და მათ გაუჩნდათ მუჰამედი, მაგრამ როცა დაიბადა მუჰამედი, ორი ვერსია არსებობს. მამამისი აბდალა უკვე მკვდარია, სირიაში იყო სავაჭროდ წასული. ერთი ვარიანტი არის, რომ ჯერ კიდევ ფეხმძიმობის დროს გარდაიცვალა, მეორე ვარიანტი რომ არის, რომ უკან რო დაბრუნდა, რამოდენიმე თვის იყო და გარდაიცვალა მუჰამედი როცა დაიბადა. ანუ მას არ უნახავს მუჰამედი. შვილი არ უნახავს. ხო, არაბებს ჰქონდათ ასეთი წესი, ქალაქებში ვინც ცხოვრობდნენ, მათ ჰქონდათ ეგრეთ წოდებული გაშვილების წესი ჰქონდათ. მეზობელი მომთაბარე ტომები, რომლებიც ახლა შეძლებულები არ იყვნენ, ყოველთვის იყო პრობლემა შიმშილის, ვთქვათ, სოფლის მეურნეობის პროდუქტი ახლა ნაკლებად ჰქონდათ, უფრო. უფრო პროტეინის დიეტაზე იყვნენ, ხორცი, რძე და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა პური და ბოსტნეული და ისინი და ნივთები, ტანსაცმელი, ხო, ეს ქალაქებში იყო. ამიტომ წესი იყო ასეთი, გარკვეული პერიოდიკის დროს მოდიოდნენ ახალგაზრდა ქალები ამ მომთაბარე ტომეებიდან და მიყავდათ მექელი ბავშვები აღსაზრდელად. მექელებს ეს აწყობდათ, იმიტომ რომ ზაფხულში აუტანელი სიცხეები იყო, მტვერი იყო, წვიმების დროს ტალახი იყო, ჰაერი არ, ეკოლოგია არ იყო მექაში კარგი, ამიტომ თავიანთ შვილებს აშვილებდნენ ამ ბედუინების ტომებში და სწავლობდნენ იქ, შრომობდნენ, მწყემსებას სწავლობდნენ, ბრძოლას სწავლობდნენ, მშვილდის მოზიდვას სწავლობდნენ, ცხოვრების წესსაც სწავლობდნენ ბედუინების, ანუ აფასებდნენ ისე. სხვათა შორის ჩვენთანაც იყო, ხო, არისტოკრატები თავიანთ შვილებს გლეხებს აძდებიებდნენ, ხო. და ბანუ საადის ტომიდან იყო ასეთი ქალი ჰალიმა, მაშინ 6 თვის იყო მუჰამედი. ჰალიმამ წაიყვანა მუჰამედი. და 5 წლამდე ზრდიდა. მთელი ცხოვრების განმავლობაში ძალიან უყვარდა მუჰამედს ჰალიმა, თავისი გამზრდელი. ძალიან ისეთი სენტიმენტები ქონდა თავის ძიძის მიმართ. 5 წლის ასაკში დააბრუნა მერე ჰალიმამ, ასე ხდებოდა ხო, რომ წამოიზრდებოდა, მე სახლში აბრუნებდნენ. დააბრუნა ამინამ წაიყვანა იასრიბში თავის ნათესავებთან ერთხელ 7 წლის ასაკში მუჰამედი, დედამისმა. და უკან რო წამოვიდა მექაში გზაში გარდაიცვალა დედა. მუჰამედს მოუკვდა და 7 წლის ასაკში დაოფლდა. არც მამა ყავს, არც დედა ყავს. და მასზე მეურვეობა აიღო ბაბუამისმა, აბდალმუტალიბი. ეს აბდალმუტალიბი არის ამავე დროს ჰაშიმიტების გვარის, კლანის მეთაური. და აქვს დიდი პოზიცია, დიდი ავტორიტეტი მექაში რატომ? იმიტომ რომ როცა ეს მომლოცველები ჩამოდიოდნენ თავიანთ კერპებთან და ქააბას გარშემო დადგმულ კერპებთან, იქ ბევრი ხალხი ირეოდა. იმას ჭირდებოდა ლოჯისტიკა, წყალი ჭირდება, საჭმელი ჭირდება, ხო, ამდენი მლოცველი რო და ამას ჰქონდა ეს პატივი, რომ მლოცველებს ამარაგებდა საკვებით და ამარაგებდა წყლით. აბდალმუტალიბი ძალიან გავლენიანი კაცი იყო და მას ძალიან უყვარდა მუჰამედი, თავისი ობოლი შვილიშვილი. ხო, მაშინ როგორ იყო, იცი, ძალიან ძვირი იყო განათლების მიღება. აი მექაში არის ასეთი ცნობა, რომ მუჰამედის დროს მექაში წერა-კითხვა იცოდა 22 კაცმა მარტო. ამიტომ კი ძალიან უყვარდა ბაბუამისს ის, მაგრამ განათლება არ მისცა და მუჰამედი იზრდებოდა, მწყემსი იყო, ბაბუამისის საქონლებს მწყემსავდა, სულ დადიოდა, მოძრაობდა, რაღაცეებს აკვირდებოდა, ვაჭრებს უკვირდებოდა, საკმაოდ კარგად შეისწავლა კომერცია. მაგრამ 9 წლის ასაკში მოკვდა ასევე ბაბუამისიც. და მისი მეურვეობა აიღო მამამისის ძმამ, ბიძამ აბუ ტალიბი, რომელიც ასევე ძალიან უყვარდა მას და აბუ ტალიბსაც ძალიან უყვარდა. საინტერესო ისაა, რომ აბუ ტალიბს ერთ-ერთი შვილი ყავს ალი, დავიმახსოვროთ ეს, მუჰამედის ბიძაშვილი. 19 წლით უმცროსი იყო მუჰამედზე, ალი. და მერე მოგვიანებით აბუ ტალიბი როცა გაკოტრდა, მერე მუჰამედმა იშვილა ალი, თავისი ბიძაშვილი. აი ალი დავიმახსოვროთ, ერთ-ერთი საკვანძო ფიგურა არის ისლამში, ხო, მუჰამედის ბიძაშვილი. გაიზარდა მუჰამედი, დავაშკაცდა, ძალიან გამოირჩეოდა თავის პატიოსნებით. ალამინს ეძახოდნენ, ანუ სანდოს. ახლა ვაჭრების საზოგადოებაში ახლა ტყუილი, სიცრუე, ვთქვათ, რაღაცები მოსული იყო, მაგრამ მუჰამედი ითვლებოდა, რომ ეს არასდროს ტყუილს არ ამბობს. სხვათა შორის მერე მან დაუშვა, ისლამი კრძალავს ტყუილის თქმას, მაგრამ მუჰამედმა დაუშვა სამ ვარიაციაში ტყუილი, როდის შეიძლება მოიტყუილოს ადამიანმა. ეს არის როცა მშვიდობის მქმნელი ხარ და უნდა შეარიგო, ვთქვათ, ვიღაცეები და მშვიდობისთვის შენ შეგიძლია ტყუილი თქვა. ანუ შედეგი უნდა იყოს მშვიდობა, დამშვიდება, შეთანხმება. მეორე ეს არის როცა ბავშვს ამშვიდებ. შენ შეგიძლია მოტყუილ ახლა, ჩვენც ვატყუილებთ ხო, ზღაპრებს უყუებთ სანტა კლაუსი ან ბევრ რაღაცა. მესამე ეს არის როცა ეს განსაკუთრებულ. მესამე ეს არის როცა მუსლიმს სიკვდილი ელოდება იმის გამხელისა გამო რომ იმ მუსლიმი ანუ მტრების გარემოცვაში მას შეუძლია მოიტყუილოს და დამალოს, ამას ქვია თაკია. დამალვა თუ ვინ ხარ შენ, მთავარია გადარჩე. არ მეთაკილება ეს ქართული სიტყვა? თაკია. რა ვიცი, შეიძლება, არ დავფიქრებულ ვარ, ხო. 25 წლის ასაკში უკვე მუჰამედი არის დასრული მამაკაცი, სახელი აქვს კარგი, პატიოსანი და სანდო ადამიანის სახელი აქვს და კომერციაში ავლენს საკმაოდ კარგ წარმატებებს და ამ დროს ის დაიქირავა მექაში ცხოვრობს მდიდარი ქვრივი ქალი ხადიჯა. 40 წლის არის ხადიჯა. უმდიდრესი ქალი. მისი ბიზნესი არის ქარავნების გაშვება იემენში და ქარავნების გაშვება სირიაში. ძალიან მდიდარი ქალია, დიდი მემკვიდრეობა აქვს. და ხადიჯამ დაიქირავა ის გახდა მისი ბიზნეს წარმომადგენელი თანამედროვე ენით. მუჰამედს გაატანა და გააყოლა დიდი ქარავანი სირიაში. მუჰამედმა იქ წარმატებით მოივაჭრა. დიდი მოგება ნახა. თან ახლავს ხადიჯას მიერ გაყოლებული მსახურიც, რომელმაც ამბავი უნდა ჩამოიტანოს, ანუ ამოწმებს ის. წესიერად ხდება საქმე, არ ხდება, რა მოხდა, როგორ, ანუ გადაზღვევა ხდება. როცა ჩამოვიდნენ, ამ მსახურმა ხადიჯას უთხრა, რომ ეს არის ბრწყინვალე კაცი. ფანტასტიკური კაცი არის. კარგად შედის კონტაქტში, წარმატებული გააკეთა, არაფერი არ მოუპარავს, ყველაფერი წესიერად ჩაატარა. ხადიჯა დაფიქრდა. და მუჰამედი გარეგნულად ძალიან ლამაზი კაცი იყო, ანუ როგორც აღწერენ, ხო? ძალიან ეფექტური გარეგნობის კაცი იყო, ახალგაზრდა კაცია და თავისი მეგობარი ქალის, ანუ დაქალის საშუალებით ხადიჯამ ჯერ თავის მეგობარ ქალებს, დაქალებს გაუზიარა, როგორი კარგი ახალგაზრდა. და მეგობარმა ქალებმა ურჩიეს, რომ და თუ კარგი ახალგაზრდა ასეთია, პატიოსანია, ნიჭიერია, საქმეს კარგად აკეთებს, ადექი და დაქორწინდეთ. და ხადიჯამ თავისი დაქალი გააგზავნა მუჰამედთან წინადადებით. ცოლის მოყვანაო არ გინდაო? ასე ვამარტივებ ახლა. კიო, მაგრამ მე უპოვარი ვარ. სხვათა შორის ცოლის მოყვანას აუცილებლად ჭირდება მახლი უნდა გადაიხადო. მახლი არის ქმარი უხდის ცოლს ქონებით ან ფულით, რომელიც მისი წილია და გაყრის პირობებში ის მახლი ცოლს რჩება. უპოვარი ვარ და არ შემიძლია და ნუ ეს ქალი შესთავაზებს, რომ აი ხადიჯა. არ გჭირდება შენ არაფერი, არც მახლის გადახდა, არც არაფერი. თუმცა აბუ ტალიბმა გადაუხადა მაინც მახლი ბიძამისმა. იქორწინეს. ეს აღმოჩნდა ბედნიერი ქორწინება. 25 წლის მუჰამედი და 40 წლის ხადიჯა. 6 შვილი გააჩინეს. ორი ძე და ოთხი ქალიშვილი. სხვათა შორის მუჰამედის გარდაცვალების დროს მარტო ერთი ქალიშვილი იყო ცოცხალი, ფატიმა, უსაყვარლესი ქალიშვილი. ამ მიმართულებით შვილების მიმართულებით მუჰამედი და ტრაგიკული კაცი იყო. ქალიშვილები გარდაეცვალა და როცა თვითონ გარდაიცვალა, ფატიმა იყო ცოცხალი, რომელიც მალევე მოკვდა მამამისის სიკვდილის მერე რამოდენიმე თვეში გარდაიცვალა, ხო. ბედნიერი წყვილია. ფატიმას აქვს დიდი სახელი მექაში. ძალიან გავლენიანი ქალი არის, ხო? გადის წლები, ბედნიერად ცხოვრობენ, მაგრამ მუჰამედი არის ფიქრებშია. იმიტომ ხედავს ახლა ეს ამდენი რელიგია, ამდენი ის მოდის, ამდენი ლავა, ყველას თავის ჭეშმარიტ რაშია საქმე. ხანიფური გავლენები მას ჰქონდა, რა თქმა უნდა, ხანიფებს იცნობდა ის, ხადიჯას ნათესავებში იყვნენ ხანიფები და შეკითხვებს სვამდა. თავის დროზე ბიძამისმა წაიყვანა, 9 წლის იყო, სირიაში სავაჭროდ რო წაიყვანა, იქ გაიცნო სირიელი ბერი ქრისტიანი ბაჰირა, რომელმაც რაღაცებზე ესაუბრა. მერე იმ ბაჰირამ აბუ ტალიბს უთხრა, რომ ამბავს მიხედეთ, თუ ამას დიდი მომავალი აქვს. მუსლიმები თვლიან, რომ ბაჰირამ იწინასწარმეტყველა, რომ მუჰამედი იქნებოდა მოციქული, ხო? ამიტომ ამ შეკითხვებს უფალთან დაკავშირებით ყოველთვის ინტერესიანი ახალგაზრდა კაცი იყო რაღაცები და ბოლოს მოხდა ერთი სასწაული მთავარი მოვლენა ისლამის დაფუძნებაში, ეს არის 40 წლის ასაკში ჰირას კლდის გამოქვაბულში მას გამოეცხადა მთავარანგელოზი გაბრიელი, ან ჯიბრაილი არაბულად. ამის მერე იწყება გადმოცემა ყურანის. რას ნიშნავს? გაბრიელმა დაიწყო ჯიბრაილმა, დავარქვათ, პატივი ვცეთ მუსლიმებს და იმ სახელით მოიხსენიოთ, ხო? ჯიბრაილის საშუალებით ალაჰი, უფალი გადმოსცემს თავის წიგნს ყურანს. ყურანს ავტორი არ ყავს, უფრო სწორედ ყურანის ავტორი ადამიანი არ არის, ყურანის ავტორი არის ალაჰი, ღმერთი, ერთი ღმერთი. ხო? მერე მოგვიანებით ვისაუბრებთ ყურანის პრინციპებზე აუცილებლად, ხო? 12 წლის განმავლობაში სხვადასხვა ინტენსივობით ჯიბრაილი ასე წინადადებად გადმოსცემს ყურანს. ერთად კი არ მოუყვა, არამედ ნაწილ-ნაწილ. ყურანი იყოფა ორ ნაწილად, არის მექური სურები და არის მედინური. ხო, ამაზე მერე მოგვიანებით ვისაუბრებთ. ერთ სიტყვით მუჰამედს აქვს ხილვა. მუჰამედმა მიიღო გზავნილი უფლისგან. მაგრამ ნუ ახლა ამას გამხელა უნდა, ხო? პირველი ვისაც გაუმხილა და ვინც პირველი გახდა მუსლიმი, ეს არის ხატიჯა. მისი მეუღლე. ცოლი. ხატიჯა იყო ყველაფერი მისთვის. მფარველიც, სიყვარულიც, მისი შვილების დედაც, დამხმარეც, თანამდგომი, გამგები. და პირველი ვინც ირწმუნდა. აი ითვლება, რომ ხატიჯას და მუჰამედის ცოლ-ქმრობა არის ეტალონი, მარტო მუსლიმებისთვის კი არა, მე მგონი ყველასთვის უნდა იყოს ისეთი სიყვარული ქონდათ და ისეთი პატივისცემა, ხო. შემდეგი ვინც გაიგო ამის შესახებ იყო ალი, მის ბიძაშვილი, ბავშვია ჯერ, პატარა. მის შესახებ იყო ალი, მის ბიძაშვილი, ბავშვია ჯერ, პატარა. მესამე კაცი, ვინც გაიგო ისლამის შესახებ, ეს არის მუჰამედის მეგობარი, თითქმის ტოლები იყვნენ, აბუ ბაქრი. და მეოთხე, ვინც გაიგო ისლამის შესახებ, არის ოსმანი, ანუ უსმანი. აი ეს პირველი ოთხეული არის მამაკაცი, მაგრამ პირველი მუსლიმი თუ ვინმე იკითხავს, ვინ იყო, ეს აქ ალია. ხატიჯა. ხატიჯა არის. მუჰამედის მეუღლე. სხვათა შორის ეძახიან მუსლიმთა დედას. მუსლიმები ეძახიან ხატიჯას მუსლიმთა დედას, ხო. დაიწყო ვიღაცები უკვე გაიცნეს, ვიღაცები აიყოლიეს, მაგრამ უმძიმეს წინააღმდეგობას წააწყდა. ხილვები ქონდა მუჰამედს, სადაც შემდეგ თავად აძლევდა, როდესაც მას მაგრამ უმძიმეს წინააღმდეგობას წააწყნენ ყურაიშტებისგან, განსაკუთრებით. ერთი დეტალი რო დავაზუსტოთ. დიახ. როდესაც მას გამოქვაბულში ეუწყა. დიახ. მთავარანგელოზ გაბრიელის ჯიბრაილის მიერ, როგორც ახლა აზუსტებ. ეს შემდეგ თავად აძლევდა ამას წერილობით ფორმას წერდა თუ იმახსოვრებდა. უყვებოდა. ხილვები ქონდა მუჰამედს, სადაც ჯიბრაილი უყვებოდა და რა თქმა უნდა მეხსიერებაც კარგი ქონდა, მე რახან საღვთო სიტყვებია, ის იმახსოვრებდა ყველაფერს. და მერე უკვე რახან წერა-კითხვა თვითონ არ იცოდა, ის მისიანებს უკვე უყვებოდა, ზოგი იწერდა, ზოგი პალმაზე იწერდა, ზოგი ქვაზე წერდა, უმეტესობა ზეპირად იმახსოვრებდა, ასეთებს ეძახიან ხაფიზებს. ხაფიზებს. ყოველ შემთხვევაში ქადაგებების ფორმა უფრო ქონდა. ქადაგებების, ხო, რომ აი გამოვიდოდა და აი მე გადმომეცა და აი მე გიყვებით ამას. ძალიან ბევრი რამე ყურანში ისეთია, რომ ჩვეულებრივი ადამიანი ვერ მიხვდება რა, ამიტომ. როცა მერე ყურანის რედაქტირება ამაზე ვისაუბრებ, ჩვენ მერე ბევრ რამეს ახსნა ჭირდება ყურანში, ბევრი რამე გაუგებარია ჩვეულებრივ ასე მოუმზადებლად ყურანს ვერ წაიკითხავ. ბევრი რამე გაუგებარი იქნება ჩვეულებრივი ადამიანის, მით უმეტეს არამუსლიმების, ძალიან ბევრი მუსლიმისთვისაც გაუგებარია ბევრი რამე. ამიტომ გაჩნდა მერე მეცნიერება თავსიროლოგია, რომელიც ახსნას აკეთებს ამათ და ეს თავსიროლოგია იმდენად მრავალფეროვანია, რომ ერთმანეთის გამომრიცხავ ახსნებს აკეთებს, მაგრამ ახლა ამას დავანებოთ თავი ჩვენ მუჰამედის ბიოგრაფიაზე ვსაუბრობთ, ხო? მერე შეიძლება ჩვენ ისლამის თეოლოგიაზე და თეოსოფიაზე გავაკეთოთ ცალკე გადაცემა, საკმაოდ რთული ამბავი. მაგალითად, რა სხვაობაა ისლამსა და ქრისტიანობას შორის? ძალიან მცირე სხვაობაა, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანი, რომ შეუთავსებლობაა. აუცილებლად ცალკე უნდა მივუძღვნოთ. უნდა გავაკეთოთ, ფიქრობ. ახლა ჩვენ რატო ვყვებით ამას ძვირფასო მეგობრებო, იმიტომ რომ ჩვენ 1400 წელია ქართველებს ისლამთან ურთიერთობა გვაქვს და ჩვენმა წინაპრებმა იცოდნენ ამის შესახებ. აი ცნობილია, რომ დავით აღმაშენებელი განჯის ყადთან კამათობდა ისლამის წარმომავლობასთან და ყურანის თეოლოგიურ დისპუტში შედიოდა განჯის ყადი, ხო? ყადი ახლა იყო სასულიერო მოსამართლე, ხო? ყადი ყველა განათლებული კაცი იყო, ხო? მაგრამ ახლა დღეს რო აიღო, არაფერი არ ვიცით ჩვენ ქართველებმა. სხვათა შორის არც ქართველმა მუსლიმებმა ძალიან ბევრმა არაფერი არ იცის. ძალიან დამახინჯებულად არის შემოსული ჭორების, რაღაც უკან საყივარი რაღაცა ხმების, გაურკვევლ ვიმეორებ გიორგი რაც და ჩემ ვთანხმდით ჩვენც და ბევრ ჩვენ ტელემაყურებელს, მთავარი მტერი არის უმეცრება. შეცდომასაც უშვებ, აგრესიულ წხდები, გაბოროტებს და ასე შემდეგ. განათლება არის სიკეთე. გაუცხოებს, ნაკლებად ტოლერანტულს, და მტერი გონი ხარ. სიძულვილს იწვევს. ხო რა, და ხო, ნუ ახლა ამას დავანებოთ თავი, დაიწყო ისა, ბევრი მომხრეები ყავს, მაგრამ არც იმდენი. და დიდ წინააღმდეგობას წააწყდა მექელებისგან. ყურაიშიტებისგან. მუჰამედს ყავს მტრები. ასეთი აბუ ჯაჰლი, ერთ-ერთი მუხლის გვარის მეთაური და ასეთი არის აბუ სუფიანი, აბუ სუფიანი დავიმახსოვროთ. ეს არის ომაელების კლანის მეთაური. ესენი არიან დაუძინებელი მტრები მუჰამედის. და დევნა დაიწყო. დევნა გულისხმობს, რომ ქააბასთან არ უშვებენ, ქუჩაში დასცინიან. ზოგიერთი მუსლიმი გალახეს კიდევაც. ანუ ავიწროებენ მუსლიმებს. მაგრამ მუჰამედს გამოუჩნდა ძლიერი მოკავშირეები და მეგობრები. ასეთი არის ორი კაცი, ომარი და ჰამზა ბიძამისი. ჰამზა გოლიათია, მონადირეა, მეომარია, ფიზიკურად ყველაზე ძლიერი ყურაიშიტია. ომარი უმამაცესი კაცია. ძალიან მოიგო. ომარი თავის დროზე მუჰამედის მოწინააღმდეგე იყო. მაგრამ მერე გახდა მისი მიმდევარი და მუჰამედის თემი გააძლიერა ომარისა და ჰამზას მიმხრობამ და ისინი მუსლიმები გახდნენ, მაგრამ მაინც წინააღმდეგობაში არიან მექის უდიდესი ნაწილი ძალიან ცუდად შეხვდა ახალ რელიგიას. რას ამბობს მუჰამედი, რომ დაანებეთ ამ კერპებს თავი რა, ერთი ღმერთია, შეეშვით ამას რა. და ღმერთმა მოციქულების საშუალებით ჯერ იყო, ახლა მოციქულები ბევრია ახლა, ხო? საერთოდ ისლამი ამბობს, რომ რამოდენიმე ათეულ ათასი მოციქული იყო, მაგრამ განსაკუთრებული არის იბრაჰიმი, მუსა, იბრაჰიმი არის აბრაამი, მუსა, ანუ მოსე, ისა, ანუ იესო და მე ვარ მეოთხე, ბეჭედი ალაჰის, მუჰამედი. რატო და არის საჭირო, იმიტომ რომ ამ მოციქულების საშუალებით ალაჰი უგზავნის თავის რწმენას ადამიანებს, მაგრამ დროთა განმავლობაში ადამიანები ამახინჯებენ ამას, რაღაცებს ვერ გებულობენ, ამიტომ მე ვარ საბოლოო ბეჭედი, ბოლო ბეჭედი ვარ ალაჰის, ხო? ხო, ახლა ყურაიშიტებს არ მოწონთ, ახლა ეს ახალი რელიგია მარტო იმიტომ კი არ მოწონთ, რელიგიურად მიუღებელია მათთვის და თავის ძველი ღმერთების მიმდევრები. ეკონომიკურად არის წამგებიანი, იმიტომ რომ ახლა ეს ბომონები თუ გაანადგურე და არაფერი აღარ დატოვე, აღარ ჩამოვლენ ის ტომები. აღარ ჩამოვლენ სავაჭროდ, აღარ ჩამოიტანენ საქონელს, აღარ იყიდიან საქონელს, ამიტომ კომერციასაც ეხება ეს. მექა ზარალდება ამით. ამიტომ დიდ წინააღმდეგ იმ დონეზე მივიდა წინააღმდეგობა, რომ ნაწილი. მუსლიმების გაიქცა მუჰამედმა მისცა უფლება, რომ ნუ ახლა ვერ დაგიცავთ მე თქვენ. ამიტომ რაღაცა მოვიფიქროთ, მერე ხმა გავარდა, რომ აბისინიაში, ანუ აქსუმის სამეფოში, ეთიოპიაში არის კეთილი ქრისტიანი მეფე და იქ ნაწილი თავიდან სამი ქალი და 10 მამაკაცი წავიდა, ერთ-ერთი იყო ოსმანი, ვინც წავიდა დასაზვერად, რომ გაიგეთ რა, ხო არ დავხოცავენ იქ, იქაც ხო ასეთი არ გველოდება შევიწროება რა. მერე ნაწილი, რამოდენიმე ათეული მუსლიმი, თუ არ ვცდები 83 ქალი და კაცი წავიდნენ, გაიქცნენ იმაში, აბისინიაში, იქ წლების განმავლობაში იქ ნეგუსი, ანუ მეფე, ეთიოპურად მეფე არის ნეგუსი. ნეგუსმა კეთილი ნეგუსი არის ასეთი ცნობა, რომ ძალიან კარგად მიიღო მან ამ ქრისტიანმა ნეგუსმა, ხო და გადარჩნენ იქ ნაწილი, მაგრამ ნაწილი დარჩა აქ. და ახლა ეს ყურაიშიტებიც ფიქრობენ, რომ სანამ უნდა გაგრძელდეს ახლა მუჰამედის ბოგინი აქ რა, რატო უნდა იყოს მის ჭკუაზე და დაიწყეს ემბარგო გამოუცხადეს, ბლოკადა. გამოუცხადეს და მოთხოვეს აბუ ტალიბს, ბიძამისს, ბიძამისი არ არის მუსლიმი. მაგრამ რახან არის კლანის თავი? ჰაშიმის კლანის მეთაური, 10 კლანი არის, ხო? მოთხოვეს, რომ რაღაცა კლანი პასუხისმგებელია. კლან შეიხი ყავს, ხო? და აბუ ტალიბს მოთხოვეს, რომ გააჩერე რა ეგ შენი ძმიშვილი. გაჩერდეს, გვაზარალებს. წინაპართა ღმერთებს ებრძვის, ხო? და ბანუ ჰაშიმმა უნდა უარი თქვას მეურვეობაზე, ანუ ჰალი უნდა გახდეს, ანუ უპატრონო. არ დაიხია უკან აბუ ტალიბმა. და ჰაშიმის კლანმა უარი თქვა, რომ მიეტოვებიათ მუჰამედი. მეორე მცირე კლანი იყო ალ-მუტალიბი, რომელიც მიბმული იყო ჰაშიმის კლანზე და ისინიც, ანუ 10 კლანიდან 8-მ გამოუცხადა ბლოკადა ბანუ ჰაშიმს და ალ-მუტალიბს. ალ-მუტალიბი არ იყო ძლიერი ისა კლანი რა. უფრო ის იყო, რა ქვია. ჰაშიმის დაცვის ქვეშ იყვნენ და გამოუცხადეს ბლოკადა, ბლოკადა რას ნიშნავს? წყალი არ მიაწოდო, ქალი არ გააყოლო, სიძეთ არ მიიღო. თუ დედით ნათესავები არიან, ბავშვები ამათთან არ უნდა დადიოდნენ, არ უნდა ივაჭრო, არაფერი, სრული იზოლაცია. და მუსლიმები, რომლებიც განფენილი იყვნენ, ახლა სხვადასხვა კლანიდან იყვნენ ახლა ხო ესენი რა. განფენილი იყვნენ და უსაფრთხოების გამო ადგნენ და აბუ ტალიბის რეზიდენციაში გამაგრდნენ. ჰაშიმიტების, უფრო სწორად, ხო, ჰაშიმიტების უბანში. იქ გამაგრდნენ და კედელიც ამოაშენეს, ბლოკადაში არიან, ძალიან გაუჭირდათ ფინანსურად და აი აბუ ბაქრი ახლა მაგალითად იყო ძალიან მდიდარი კაცი და ის ინახავდა. მაგრამ ფული კი აქვთ ამათ, მაგრამ პრობლემა რა არის, შიმშილობა დაეწყოთ. იმ ფულზე არ ყიდიან საკვებს. არ აძლევენ არაფერს. ვაჭრობაში ვერ მონაწილეობენ. 616 წელს დაიწყო ეს. გაგრძელდა 3 წელი. უმძიმეს 3 წელი ხო, ნაწილი ეთიოპიაშია, აქ ალყაში არიან, ვერ გამოდიან გარეთ, ესა, მაგრამ ამ ემბარგოთი დაზარალდა ასევე ყურაიშიტებიც დაზარალდნენ, დანარჩენი ტომები. და ერთხელ ჰაჯის, ხო, ამას სათავეში უდგანან ამ ემბარგოს უდგანან აბუ ჯაჰლი და აბუ სუფიანი, ისევ გავიმეორებ, აბუ სუფიანი განსაკუთრებით, ხო? მათ დაიწყეს ქააბას ეზოში შეიკრიბნენ და სამმა კლანმა გამოაცხადა, რო გვეყოფაო რა. დავანებოთო თავი, ისინი ზარალდებიანო და ჩვენ ზარალდებითო და ჩაიშალა. 3 წლის მერე, 619 წელს მოიხსნა. ეს ემბარგო, მუსლიმების ემბარგო, ბევრ რამეს გაუძლეს ძალიან ახლა ეს ცალკე ისტორიებია, რას გაუძლეს მაშინ. ხო, მაგრამ ამ წელს მოხდა ორი დიდი ტრაგედია დაემართა მუჰამედს. ერთი მოკვდა ბიძამისი აბუ ტალიბი, მისი მფარველი. წარმართად მოკვდა, ძალიან ეხვეწებოდა სიკვდილის წინ, რომ იქნებ, ის, ნუ არა, ის დარჩა თავისი წინაპრების ღმერთების ერთგული, თუმცა არის მერე მოგვიანებითი ისა ცნობები, რომ თითქოს სიკვდილის წინ ჩუმად შაჰადა აღიარა და რაღაც, მაგრამ ახლა ეს არ არის ასე სანდო და ხო. მოკვდა აბუ ტალიბი, მაგრამ მალევე მოკვდა ხადიჯა. ეს იყო გრანდიოზული ტრაგედია მუჰამედის. მუჰამედის ცოლი. მუჰამედის ცოლი. მუსლიმთა დედა. სანამდე ხადიჯაზე იყო დაქორწინებული, სხვა ცოლები არ ყავდა. მუჰამედის ცოლების თემა ცოტა გაურკვევლად არის ახლა. ზოგი 22-ს იძახის, ზოგი 21-ს იძახის, ზოგი 9-ს იძახის, ზოგი 13-ს იძახის. ანუ საბოლოო ჯამში მაინც შეთანხმებული არიან, რომ 9, იმიტომ რომ ყველა წყარო იმ მათ სახელებს ასახელებს. დანარჩენი უკვე ვარიაციებია ხო, მაგრამ ახლა ამას დავანებოთ. სანამდე ხადიჯა ყავს, იმას სხვა ცოლი არ ყავს. ეს იყო გრანდიოზული ტრაგედია მის. საფლავზე დადის სულ და ძალიან, ძალიან, ძალიან დანაღლიანებულია ხადიჯას სიკვდილით. ახლა აბუ ტალიბი რომ მოკვდა, ახლა კლარმა მეთაური უნდა აირჩიეს. აირჩიეს აბუ ლაჰაბი, მუჰამედის ბიძა ასე, რომელიც არის დაუძინებელი მტერი მუჰამედის და მუსლიმების. და იმ ორეულს აბუ ჯაჰლს და აბუ სუფიანს დაემატა ბიძა მისიც, მისი კლანიც. წარმომიდგინე რა ხდება. აბუ ლაჰაბის არჩევით ისარგებლეს აბუ სუფიანმა და აბუ ჯაჰლმა და აბუ ლაჰაბს მოთხოვეს ასეთი რაღაც. მოდი მუჰამედს გამოცდა მოვუწყდოთ. და გამოცდა რაში მდგომარეობს? არიან უკვე გამოსვლ ქალაქში დადიან, ქააბას ეზოშიც დადიან მუსლიმები, ყველაფერი უკვე აღარ ერჩიან, მოიხსნა ხო ემბარგო. როცა ხალხია შეკრებილი, აბუ ლაჰაბი თვითონ მუჰამედს ეკითხება. ბაბუა შენიო აბდალმუტალიბიო, ასე რომელმაც გაზარდა და ასე უყვარდა და ეს. იმ ქვეყნათო ჯოჯოხეთში მოხვდაო თუ სამოთხეში, იმიტომ რომ ის წარმართად წავიდა. ახლა ბაბუამისს დიდი ავტორიტეტი ქონდა და თან მერე მუჰამედის გამზდელი და აღზრდელი იყო და მცველი იყო და ნუ დიდი სახელის მქონე კაცი იყო და ყველა მყურები წყვიტა, ნეტა რას უპასუხებს? თუ წარმართია, ვერ მოხვდები. სამოთხეში მარტო მუსლიმი ხდება. ხვდება და მუჰამედმა პირდაპირ თქვა, არ დაიხია უკან, რომ სამწუხაროდ ბაბუა ჩემი ჯოჯოხეთში მოხვდა. ეს გამოიყენეს მერე აბუ ლაჰაბმა, გამოიყენა იმისთვის, რომ დაუძახა იმას ხაშიმიტებს, რომელთა უმრავლესობა წარმართები არ არის, მაგრამ მუჰამედს იცავდნენ ხო ემბარგოს დროს და ეს უთხრა, აი როგორ დაგვიფასა ამან ჩვენი თანადგომა, როგორ დააფასა, ბაბუამისზე რას ამბობს, ჩვენს დიდ ბელადზე რას ამბობს. ამიტომ უნდა მოვიკვეთოთ. მოიკვეთეს მუჰამედი. კლანმა მოიკვეთა. ეს იყო გრანდიოზული კრახი. ჰალი გახდა. უუფლებო ადამიანი. უუფლებო, ობოლი, მოკვეთილი, დაუცველი. კი, მუსლიმები არიან, მაგრამ 100 ოჯახზე მეტი არ არიან. ნაწილი ეთიოპიიდან დაბრუნდა, ნაწილი ჯერ არ დაბრუნებულა. სამხედრო ძალასაც არ წარმოადგენენ. ახლა ომარი და ჰამზა არიან, მაგრამ ნუ ახლა სად ყურაიშიტების მთელი ტომი და მათი მოკავშირეები და სად დაუცველი არის. ამიტომ მუჰამედმა დაიწყო ფიქრი, ახლა ძალიან ისეთი კაცი იყო, გარდა რელიგიური მოღვაწისა, იყო კარგი ადმინისტრატორი. ამას ადასტურებს ის, რომ დღეს ისლამი გაბატონებული რელიგიაა, ხო? ახლა მარტო რელიგიური მოღვაწე არ იყო ეს. მან დაიწყო უსაფრთხო ადგილის ძებნა და ფიქრი, რომ მექა მტრულია მისთვის, მექაში არ უყვართ, მექაში მას ებრძვიან, მექაში მოშურნეები ყავს, მექაში ვერ ფართოვდება ეს. ბევრი არის ფარული მუსლიმი, მაგრამ ვერ ბედავენ, მამებს ვერ უბედავენ, ბაბუებს ვერ უბედავენ, ბიძებს ვერ უბედავენ, ხო? ამიტომ ვერ მიდის წინ და პირველი მცდელობა ქონდა ტაიფის ოაზისში უნდოდა მას გარკვეული ბაზის გაკეთება იქ, მაგრამ აი ტაიფელებმა ცუდად მიიღეს იქ, ძალიან. ეს ხმა მერე გავრცელდა, იქიდან გამოაგდეს მუჰამედს, რა მექაში ჩამოვიდა დასცინოდნენ მერე, აი ტაიფში, არც მექაში უნდიხარ, არც ტაიფელებს უნდიხარ, საერთოდ ვინა ხარ. მექაში რო რახან ეს რელიგიური და ეკონომიკური ცენტრი იყო, ბაზრობები იმართებოდა. ხო? 620 წელს ძალიან არ უყვარდა ბაზრობა თვითონ. ბაზრობაზე შექმნილი ვითარება არ უყვარდა ეს აღებმიცემობა, ტყუილი, ლაზღანდარობა, სიცილი, ამბები ეს არ მოწონდა, მაგრამ ნუ ახლა მაინც კომერციაში იყვნენ, ახლა ყველა ყურაიშიტი იყო კომერციით დაკავებული რა. ადიოდა ამ ბაზრობები, ვიღაცებს ხვდებოდა, ვიღაცებს ელაპარაკებოდა, ვიღაცებს სხვა ტომებიდან, სხვა ქალაქებიდან, სხვა ოაზისებიდან. ხო. ამ დროს შეხვდა მექადან დაახლოებით 300 კილომეტრში ჩრდილოეთ იყო დიდი ქალაქი იასრიბი. მერე ამას დაერქმევა მედინა. იასრიბში ცხოვრობს ხუთი ტომი. ამ ხუთიდან ორი არაბული, სამი ებრაული. ახლა ებრაული რას ნიშნავს? ახლა ესენი გააებრაელებული არაბები არიან თუ ებრაელები არიან, ახლა ამაზე დიდი დავა მიდის სხვათა შორის რა, მაგრამ ნუ იუდეველები არიან, მაგრამ ორი არაბულია წარმართული. ავსიტები და ხაზრაჯიტები. ებრაული ტომები არის ბანუ კაინუკა, ბანუ ნადირი და ბანუ კუზაირა. არაბული არის ბანუ ავს და ბანუ ხაზრაჯ. ამ ბაზარში მასთან მოდის ექვსი ხაზრაჯიტი. ელაპარაკებიან რომ ჩვენ ვიცით რაღაცები შენ შესახებ. ხო და იქ ამ ორ არაბულ ტომს მიდის თაობების განმავლობაში მტრობა და ბევრი დაიღალა ამ მტრობისგან. ეს ხაზრაჯიტები მოდიან და მუჰამედს ეუნებიან რომ აგვიხსენი რა, რაღაცები ვიცით შენი რელიგიის შესახებ, მაგრამ გითხარი რა, ჩაგვაყენე საქმის კურსში და თუ მოგვეწონება რამე რო იყოს, შენი მომხრეები გავხდებით და მოუყვა ამან რაღაცები, მოკლედ ახლა. შეკითხვებს უსვამდნენ, ეს პასუხობდა, ხო? იმათმა უთხრეს, რომ გაგვაყოლეო ვინმეო. მან გააყოლა თავის წარმომადგენელი. მერე ჩამოდიან ერთ წლის მერე ჩამოდიან უკვე როგორც ხაზრაჯიტები. 10 ხაზრაჯიტი და ორი ავსიტი ჩამოდის. და უკვე გადაწყვიტეს, რომ კი ბატონო, თანახმა ვართ, ჩვენ მიგიღებთ, ჩამოდი ჩვენთან და დადეს ხელშეკრულება. ამ ხელშეკრულებას ქვია უცნაური სახელი. ამ ხელშეკრულებას ქვია დედაკაცთა ხელშეკრულება. რატო ქვია ახლა დედაკაცთა? ხო უცნაური ამბავია. ძალიან. კაცები მონაწილეობენ და მუჰამედი. იმიტომ ქვია დედაკაცთა, რომ აქ არ ჩაიდო უსაფრთხოების თემები. სამხედრო ალიანსი. სანამდე ეს ამბები ხდება, მუჰამედი არსად არა ომის ხსენება არა აქვს არს. პირიქით, მშვიდობა, სიყვარული, ყველა თანასწორები ვართ, არავითარი ომის თემატიკა ჯერ არ არის არსად. თავდაცვითი თემატიკა. ამიტომ შეთანხმდნენ რაზე, რომ კი გადმოსახლდებიან, დასახლდებიან, მაგრამ რამე რო იყოს, ომში ან შარში გაეხვენ, რამე არ არის პირობა, რომ ისინი თავს გამოიდებენ ამისთვის. კი, ისლამს მიიღებენ. და საერთოდ ომის თემა არ არის, თავდაცვის თემა არ არის. ამიტომ ქვია დედაკაცთა, იმიტომ რომ ნუ ქალები არ დებენ ხელშეკრულებას ომის შესახებ, ხო? გასაგებია, ამიტომ ქვია. ძალიან საინტერესო სახელი კი ქვია. და მართლაც ერთი წლის მერე უკვე გადადიან, იწყება სახელგანთქმული ჰიჯრა. ჰიჯრა ნიშნავს ადგილის მონაცვლეობას, გადასახლებას, გადასვლას. ახლა ჰიჯრა როგორ დაიწყო? ესენი კი მშვიდობა არის იქ ყურაიშიტებთან, მაგრამ სულ არიან ზედამხედველობის ქვეშ, ეშინიათ მუჰამედის მაინც ყურაიშიტებს და ნაწილ-ნაწილ დაიწყეს გადასვლა მუსლიმებმა. გადადიან რამოდენიმე ოჯახი, საქონელი გადაყავთ, გაიწელა ეს. მექელები არიან ეჭვებში, რომ რას აპირებს ეს, გაიგეს, რომ უკვე იქ იასრიბში გადადიან ეს, მაგრამ ამათმა ჩათვალეს, რომ ეს იგივეა, რაც აბისინიაში რო გაიქცნენ. ალბათ ასე მიდიან. მაგრამ მთავარი ამოცანა არის, რომ მუჰამედი არ უნდა წავიდეს, არ უნდა გაუშვან. მუჰამედი თუ გავიდა, უკვე ვეღარ აკონტროლებენ. ამიტომ სულ კონტროლის ქვეშ ყავთ მუჰამედი. ბოლოში გადის მუჰამედი. ბოლოში გადიან როგორ? მის სახლს აკონტროლებენ. აივანზე წვებოდა გარეთ. სიცხეები ხო იყო ეს? აივანზე წვებოდა მუჰამედი, თავის მოსასხამი ცნობილი, ყველა ცნობდა ამ მოსასხამი და გარეთ ძინავდა, ესენი გარედან აკვირდნენ, კი ძინავს, ძინავს. არა, ერთ-ერთი დაძინების დროს როცა აკონტროლებდნენ, კი ძინავს რა, მუჰამედი წევს. მაგრამ თურმე მუჰამედი კი არა, ალია ეს. ალი წევს მუჰამედის ტანსაცმლით. მისი ბიძაშვილი. მისი ბიძაშვილი. ამ დროს მუჰამედი და აბუ ბაქრი გავიდნენ ქალაქიდან ღამით. ანუ გაექცათ მუჰამედი ვერ დაიჭირეს, ვეღარ გააკონტროლეს. გადავიდა იასრიბში გამაგრდა უკვე იქ. და მერე იწყებს მექელების წინააღმდეგ საკმაოდ აგრესიულ ქმედებებს. კერძოდ ესხმის თავს მექელების ქარავნებს. საინტერესო რა არის, ბევრი ახლა ისლამის მოძულეები ამბობენ, რომ ყაჩაღი იყო და რა, არავითარი ყაჩაღი. სხვა ქარავნებს ხელს არ ახლებს. სხვა ქალაქების, იემენურ ქარავნებს ან რაღაცა სხვა ქალაქების, ხო? არ ახლებს, მარტო მექელების ქარავნებს ებრძვის. საბოლოო ჯამში ომამდე მივიდა საქმე. და 624 წელს მოხდა პირველი ბრძოლა ბადრთან. ბადრის ბრძოლა, სადაც 300 მუსლიმი. და 1000 ყურაიშიტი. გაიმარჯვეს მუსლიმებმა. ეს ცალკე თემა არის, ბადრის აღწერა, სახელებით, გვარებით, ცნობილია ვინ ომობდა როგორ ანაირად. რა თქმა უნდა, ყურაიშიტები ამას არ შეურიგდნენ და დაიწყეს დიდი ლაშქრობისთვის მზადება და უკვე მეორე ბრძოლა მოხდა უჰუდთან, სადაც მუჰამედი დამარცხდა. მოკლედ მის ბრალი არ იყო, არ დაუჯერეს მას. მან თავისიანები გააფრთხილა, რომ შეტევაზე არ გადახვიდეთ, დაიცავით თავი მარტო. მაგრამ როცა დაამარცხეს შეტაკებაში და ისინი გაიქცნენ ყურაიშიტები, ესენი გაიქცნენ და დაიწყეს იმის, რა ქვია, ბანაკის ძარცვა. ამასობაში ზურგიდან დაესხა მექელების კავალერია ხალიდ იბნ ვალიდი, ესეც დაიმახსოვრეთ ეს სახელი. ხალიდ იბნ ვალიდის მეთაურობით და დამარცხდნენ. მუჰამედი დაიჭრა ამ ბრძოლაში სხვათა შორის. მერე უკან დაიხიეს და კლდეზე ავიდნენ, მთაზე ავიდნენ, იქ აღარ გაყვნენ ისინი რა. და ჩათვალეს, რომ გაიმარჯვეს და ესა და ეხა. მიუხედავად ამ მარცხისა, ძალიან ენერგიულად დაიწყო მზადება მაინც. ისეთი რკინის ნებისყოფის კაცი იყო რა. და აგრძელებს მექელების შევიწროებას. გარედან აგრძელებს, ნუ გაუფუჭა ეს ვაჭრობა და ბიზნესი მექელებს რა. და ბოლოს დიდი არმიით 627 წელს 10,000 კაცით მიადგნენ მექელები, რომ მედინა უნდა მოთხარონ. იასრიბში ხო გადავიდნენ, მერე მუჰამედმა დაარქვა მედინა, ანუ ქალაქი ალ-მადინა. ხო, ქალაქს ნიშნავს. იასრიბს გამოეცვალა სახელი, მათ მედინა უნდა დააქციონ და უნდა გაანადგურონ ესენი, ხო. აქ მუჰამედმა ასევე გამოიჩინა სამხედრო სტრატეგიული აზროვნება. რახან იმათი ჯარი დიდი იყო, ახლა არაბულ ქალაქებს კედლები, ციხესიმაგრეები არ ქონდა. ამიტომ მან გათხარა თხრილი შემოავლო მედინას. თვითონაც მუშაობდა პირადად ამ თხრილის მშენებლობას. მოიგეს ბრძოლა, მოიგერიეს, გადარჩნენ. გადარჩნენ და ეს დიდი სახელი გაეთქვა მუჰამედს მთელ არაბულ სამყაროში, განსაკუთრებით ამ ბედუინების ტომებში, სხვა ვთქვათ ქალაქებში და ოაზისებში, რომ დაამარცხა ყურაიშიტები, დაამარცხა ეს დაუმარცხებელი ხალხი. მაგარია. და დაიძრა და დაიძრა მომხრეები. ბევრი იძახის ჩვენც. ახლა მორწმუნე არაბულად არის მუ'მინ. მუსლიმი ნიშნავს მორჩილს, მორწმუნეს არ ნიშნავს. და ეს არაბები მოდიან იმას მუჰამედთან, აი ჩვენც გვინდა რომ მუ'მინები ვიყოთ და მუ'მინები ვიყოთ და მუჰამედი თქვენ ჯერ პატარები ხართ რწმენაშიო,. თქვენ მუმინები ვერ გახდებითო ჯერ, მაგრამ მუსლიმები, ისლამი ნიშნავს მორჩილებას, უფლის თაყვანისცემას. აი ნუ როგორ დიფერენცირებაა ხო რწმენაში, ანუ არის მორწმუნე, მაგრამ უმრავლესობა არ ესმის ეს რწმენა, მაგრამ მორჩილი უნდა იყო. კი, არ გესმის, მაგრამ დაემორჩილე, ხო? ძალიან საინტერესო ამბავია ესა, ხო? გადიდდა მისი შესაძლებლობები, მისი სამხედრო ძალა, ყავს ფანტასტიკური გენერლები უკვე, ძალიან ისეთი მეომარი, ალია ფანტასტიკური მეომარი. ალი არის, სხვათა შორის უხარ როცა გადავიდნენ იასრიბში, ანუ მედინაში, იქ ორი პარტია ჩამოყალიბდა. მუჰაჯირები, ანუ მექელები, ვინც მასთან ერთად გადავიდნენ, მუჰაჯირი არის, ვინც ჰაჯში მიიღო მონაწილეობა. ხო? და ანსარები, ანუ ავსიტები და ხარიჯიტები, ისე ხაზრაჯიტები, ანუ ვინც მედინელები არიან. ანსარი ნიშნავს თანაშემწეს, თანამბრძოლს, მიმხმარეს, ხო? და ორი პარტია სხვათა შორის, რომლებიც ცუდად ზომავენ ერთმანეთს. მექელები და მედინელები, ანუ მუჰაჯირები და ანსარები. ეს მერე გამოგვადგება ჩვენ ეს ორი დაჯგუფება, ხო? ხო, ჯარისკაცებში, ახალგაზრდობაში დიდი პოპულარობა აქვს ალის. ალი არის მეომარი. მუჰამედის მახვილი, მას აჩუქა თავის მახვილი, ზულფიკარი ერქვა ამ მახვილს. სხვათა შორის ირანის ტანკს, რომელსაც უშვებს, ზულფიკარი ქვია. ზულფიკარი ითარგმნება როგორც ტალღოვანი, ასე ვთქვათ, ტალღაში მოელვარე, ასე ისე ითარგმნა ზულფიკარი. ხო და მოძლიერდა და თვითონ დაიძრა. დაიძრა 1500 კაცით შეიარაღებული. მექისკენ ჰაჯზე მიდის. ის უნდა შევიდეს მექაში და ქააბასთან უნდა ილოცოს. მექელები ძალიან შეწუხებულები არიან. ნუ ვერ მოერიან, მოერიან კი არა, გაძლიერებულია მუჰამედი, ხო? ეგ ყურაიშიტებში არის გაურკვევლობა, ბევრი იძახის, რომ იქნებ შეუთანხმდეთ, გარეულობა, ერთი თავი არა აქვს. ხო, 628 წელს მიადგა მექას. ოღონდ როგორ მიადგა, იცი, სანამდე მივიდოდნენ ახლოს, გზაში გაჩერდნენ, აბჯარი და ესენი გაიხადეს და ჩაიცვეს იჰრამი. ანუ სალოცავი ტანსაცმელი, თეთრი ტანსაცმელი. იჰრამი რა არის? ლოცვის დროს უნდა გეცვას, ეს ალბათ ბევრს უნახია, ხო, მექაში თეთრი ტანსაცმელია ცვე, ეს რა არის? სალოცავი ტანსაცმელი, სადაც ნაკერი არ უნდა იყოს. ანუ გადაკერებული. ხო. მაგრამ ამ იჰრამზე შემოირტყეს მახვილები. მიადგნენ მექას. მექელებმა გამოაგზავნეს დელეგაცია. შედგა შეთანხმება. მუჰამედი არ შევა მექაში. სამაგიეროდ მექელებმა დათმეს ის, რომ გაისათ ჩამოდით, ჩვენ სამი დღე დავცლით ქალაქს, გავალთ ქალაქიდან, ყურაიშიტები. თქვენ ილოცეთ სამი დღე, მერე დაბრუნდით მედინეში და მერე მოუბრუნდებით ჩვენ ახლა. ამან უკმაყოფილება გამოიწვია მუჰამედის მომხრეებში, რა რატო უთმობთ, მაგრამ ნუ ახლა ისეთი კაცი იყო რა, დიპლომატიც, მომთმენიც, დამთმობიც, პრინციპულიც, ხო? არა. შევთანხმდეთ, მექას მიუახლოვდნენ, შორიახლოს შეწირეს საქონელი, შესაწირი საქონელი, დაბრუნდნენ მედინაში და 629 წელს შემდეგ უკვე დაიძრნენ, შევიდნენ ჰაჯი. მექელებს უნდა დაეცალათ ქალაქი, მაგრამ საინტერესო რა მოხდა, იცი? ძალიან ცოტამ დატოვა ქალაქი. დანარჩენები დარჩნენ და სახურავებზე ავიდნენ და უყურებდნენ. ოღონდ ეს მოედანი და ქააბას მიმდებარე ტერიტორია ცარიელი დახვდა და ზემოდან უყურებდნენ ამათ და დარწმუნდნენ, რომ კაცო, ესენი ჩვეულებრივი კარგი ხალხია, არაფერს არ აჟავებენ. სალოცავად მოვიდნენ, წესიერად მოიქცნენ, სამ დღეში გავიდნენ უკან დაბრუნდნენ. ის ხელშეკრულება ასევე ითვალისწინებდა, რომ 10 წელი უნდა ყოფილიყო მშვიდობა, მაგრამ ეს ხელშეკრულება დაარღვიეს მექელებმა. მექელების მოკავშირე ერთ-ერთი ტომის წარმომადგენლებმა მოკლეს მუჰამედის მოკავშირე ტომის წარმომადგენელი. ანუ სისხლი დაიქცა. ჩაიშალა ეს ხელშეკრულება და რა თქმა უნდა ახლა ნუ მისი მომხრეებიც ძალაც უფრო მეტი აქვს უკვე ძლიერი მართველია ესა და ნუ დაიძრა მექისკენ. გზაში მასთან მივიდა აბუ სუფიანი. უთხრა რომ არ შემოხვიდეო რა მექაში რა. და აღიარა ისლამი. აბუ სუფიან მტერმა. მერე ჩამოვიდა, ყველაფერი აპატია. სხვათა შორის მუჰამედმა აბუ სუფიანს. იქ მერე ვიტყვი, უჰუდის ბრძოლაში როცა დამარცხდნენ, იქ ჰამზა დაიღუპა მუჰამედის ბიძა, აი ეს გოლიათი ჰამზა, რომელიც მოკლა აბუ სუფიანის ცოლის დავალებით ჰინდა ერქვა იმ ქალს. ეთიოპიელმა მონამ ვახში ერქვა იმას, რომელსაც შეპირდა რომ გაგანთავი თუ ჰამზასო მოკლაო, გაგანთავისუფლებო და რომ მოკლა ჰამზა, გული ამოაჭრა. და ჰინდას მიართვა. ესე იგი, ნუ წარმოუდგენელი მტერი იყო რა ეს აბუ სუფიანი მუჰამედის რა. აპატია. მერე აბუ სუფიანი დაბრუნდა მექაში და დაიწყო დარწმუნება, რომ ნუ წავაგეთ, ვერ ვერევით რა, ამიტომ დავემორჩილოთ. მუჰამედმა გამოუცხადა, შეუთვალა, რომ არავის ხელს არ გახლებთ, არავის არაფერს არ დაგაძალებთ. აი ეს არის ყურანში, რომ არ არის დაძალება რწმენაში. მაგრამ ვინც წინააღმდეგობას გაგვიწევთ, არც ეც არ დაგინდობთ. დარჩით სახლებში, ჩაკეტეთ ეზოები და არავის არაფერზე არ შეგეხებით. ოღონდ წინააღმდეგ ხმლით რომ ვინმე დავინახოთ, მოვკლავთ. ნუ ახლა მექელებს ეს აწყობდათ რა. შევიდა მექაში. 630 წელს გრანდიოზული მსვლელე თეთრებში ჩაცმული ეს მუსლიმური მხედრობა, სხვათა შორის ეშინოდა მომთაბარე მოკავშირეები. ხო, ამ დროს უკვე ხალიდ იბნ ვალიდიც უკვე გამუსლიმდა. აი გახსოვს უჰუდის ბრძოლაში კავალერიის მეთაური. მუჰამედი შევიდა, მაგრამ ეშინოდა თავის მოკავშირე მომთაბარე ბედუინებს, იმიტომ რომ ამათმა ძარცვა არ დაიწყო. კი, ახლა კი მუმინები არ არიან, კიდევ არ ვქვი მუსლიმები, მაგრამ რა წამოუვლით ახლა, ხო? იმიტომ რომ ნადავლი არაბებისთვის იყო წმინდა ამბავი რა და ამიტომ ამ ბედუინების რაზმს სათავეში ჩაუყენა ხალიდ იბნ ვალიდი და უთხრა რომ მიხედე, რამე არ მიქარონ. ხელი არ წაუცდეთ არაფერს. Stop! Are you having an identity crisis? Are you wondering who you are, where you came from, or if you're enough? შევიდნენ მექაში. პირველი რაც გააკეთა, შევიდა ქააბას ეზოში და ყველა ბომონი დაანგრია და დალეწა. გადმოცემა არის ასეთი, რომ დატოვა მარტე ქრისტეს და ღვთისმშობელი მარიამის ხატი. დანარჩენ ყველა მოსპო. მექაში დაიწყეს მასობრივად მიღება ისლამის. ახლა მომგებიანიც გახდა. ხო უკვე. ადრე თუ ბომონების დარღვევას შეიძლება წაგება ქონოდა, ახლა ისლამური ახალი რელიგიის ცენტრია და შემოსავალი შემოვა და ყველაფერი შემოვა აწი, ხო? ამიტომ დაიწყეს ეს ამბავი და მასობრივ არ გაიარა. რა ყველა საინტერესო რა იმეც და საადი მოუყვარეს მოკლეს და მერე მექაში ვინ არიან ესენი? ულაპარაკოთ. ვინ მასობრივ ყველა მოვიდა. ყველა მის მტერს აპატია. ყველას ულაპარაკოთ. ვინც ისლამი მიიღო და ყველა მიიღო ისლამი. ორ კაცს არ აპატია მარტო და დასაჯა სიკვდილით. ვინ არიან ესენი? ყოფილი მუსლიმები. მედინაში მკვლელობები ჩაიდინეს, მუსლიმები მოკლეს და მერე მექაში გაიქცნენ და ისევე დაუბრუნდნენ წარმართვ. აი იმათ კი არ აპატია. იმიტომ სისხლი დაღვარეს. კიდევ აპატია თავის ყოფილ მდივანს საადს, რომელიც ასევე ისლამზე უარი თქვა, მექაში გაიქცა და დასცინოდა მუჰამედს და საადი მოუყვანეს და აპატია იმას, ოღონდ უთხრა რომ მეორეჯერ არ დაგინახო. ჩემ თვალწინ აღარ გაიარო. რა ყველა საინტერესო რა, ვის აპატია იცით? ვახშის. ვინც მოკლა ბიძამისს. იმ აბისინიელ მონას. გული ვინც ამოვა. რომ მოუყვანეს, იმან ისლამი მიიღო, მოუყვანეს და ყველა ელოდება რომ მოკლავს რა, ნუ. ამან უთხრა რომ მოყევიო როგორ მოკალიო ბიძა ჩემი. იმან მოუყვა ასე ვიბრძოდით და მაგარი მეომარი იყო და გული რო ამოუღე დიდი ქონდა ეს გული და იყო გული. აპატია. გაუშვა. ყველას აპატიებენ. მერე გამოდის უკვე დრო, გამოხდება დრო და დიდხანს აღარ უცოცხლია პრინციპში. იქ უკვე ორი დაჯგუფება, იქ ორი ჯგუფი არის, ეს მუჰაჯირები და ანსარები. სხვათა შორის მედინელებს არ გაეხარდათ, რომ მექაში რო შევიდა, იფიქრეს, რომ ეს გონი აქ რჩება და კითხეს, რომ შენო ჩვენ მიტოვებას ხო არ აპირებ მუჰამედმა არა, მედინაში დაბრუნდა. დაბრუნდა იქ. ისა ნახა ხატიჯას საფლავი, ყველაფერი ესე ნახა ესე, მაგრამ დაბრუნდა მედინაში და 632 წელს 63 წლის, ზოგი ამბობს 62 წლის, გააჩნია ახლა რომელი იმეთი ახლა გავსაზღვრათ ახლა მთვარის კალენდრით 63 წლის გამოდის, ხო? ისე 62 წელი არ დაიცვალა. არ დაიცვალა, დატოვა ანდერძი. ხა ამის დრო არა გვაქვს ჩვენ. არის მუჰამედის ამბები ძალიან საინტერესო, სადაც ქალების უფლებებზე ლაპარაკობს, სადაც ლაპარაკობს, რომ არავითარი ეროვნება, ეროვნული განსხვავება ყველა თანასწორია. აკრძალა მუსლიმებში მონობა. არ შეიძლება მუსლიმს მუსლიმ ყავდეს მონობა, რაც შეეხება სხვა რწმენისას, იქ აუცილებელი არ არის, მაგრამ სასურველია, რომ ისიც გაანთავისუფლო. განსაკუთრებული პოზიციები ჰქონდა ებრაელებთან და ქრისტიანებთან მათ ეძახოდა აჰლულ ქითაბ, ანუ წიგნის ხალხი. ანუ მანამდე, სანამდე მუჰამედი მოვიდოდა, ალაჰმა მანამდე მუსას და ისას გადმოსცა თავრათ, ანუ თორა და ინჯილა, ანუ საღარება. ხო, მაგრამ ეს ახლა როცა ჩვენ ისლამზე ცალკე ალბათ გავაკეთებთ მოგვიანებით, მერე შეგვიძლია ვისაუბროთ და გარდაიცვალა ისე, რომ მემკვიდრეობის საკითხი არ დატოვა. და აი მეორე ჩვენი ლექცია იქნება უკვე მუჰამედის მემკვიდრეობა და მისი მემკვიდრეები. აქ შევწყვიტოთ და ვთხოვოთ ჩვენს მაყურებელს განაგრძოს, რა თქმა უნდა, YouTube არხზე გადაცემების ციკლის ყურება, ვთხოვოთ გამოიწეროს, მოიწონოს ეს არხი და აქვე დავაანონსოთ, რომ შემდეგი ნაწილი ამ გადაცემისა მიეძღვნება უკვე მუჰამედის მემკვიდრეობას. მის მემკვიდრეთა შორის განხეთქილებას, დაპირისპირებას, შიიტებსა და სუნიტებს შორის არსებულ წინააღმდეგობას, რომელიც დღემდე ძალიან აქტუალურია და ჩვენ მოვყვებით დეტალებს იმის თაობაზე თუ რამ გამოიწვია ეს წინააღმდეგობა და როგორი არის მუჰამედის მემკვიდრეობა ამ თვალსაზრისით.